Raro, intimur detalebs, კვლელობის საქმესთან არანაირი კავშირი არ აქვს. Გამომდინარე იქიდან, რომ ამის შესახებ აკეთებს აქცენტირებას არა მარტო პროკურატურა, არამედ რამდენიმე უფლებადამცველი, რომლის პოზიციაც პროკურატურის პოზიციას ემთხვევაც. Გამომდინარე იქიდან, რომ მე როცა თქვენ ეთერში ვიყავი ანალოგიურ თემაზე რამდენიმე კვირის წინ, მაშინაც გახსოვთ თქვენ ეს ირაკლი მამალაძე პირდაპირ ადვოკატებს მოუწოდებდა, რომ ითანამშრომლეთ გამოძიებასთან და 20 წლიან სასჯელს არ მოგიჯდიან. ჩემი აზრით, ეს არის შანტაჟი დეკანოზ მამალაძის მიმართ. Რომ მან უნდა დაასახელოს სინოდის რამოდენიმე წევრი, მინიშნებები კეთდება მეუფე დიმიტრიზე, შეიძლება სხვაზეც იყოს მოთხოვნა და მას გაათავისუფლებენ პატიმრობიდან, ან მიუჯდიან შედარებით სუბუქ სასჯელს. ეს არის ლოგიკური ვარაუდი, რომელიც გამომდინარეობს ამ ყველაფრიდან, იმიტომ რომ ინტიმური დეტალები არანაირ კავშირში არ არის მკვლელობის მომზადებასთან და თუ რაიმე დავუშვათ თეორიულად დავუშვათ, რომ სადღაც რომელიღაცა საკითხში შეიძლება რაღაცა გადაკვეთა იყოს, ხო ჩვენ ხო არ ვიცით რაზეა საუბარი. გაუპატიურების საქმეებზეც კი ქალბატონო ინგა, ასეთ დროს იხურება პროცესის ნაწილი, ის ნაწილი, სადაც ამაზე არის საუბარი, არამთლიანად პროცესი ეხლა მკვლელობის მომზადება დაახურო იმის გამო, რომ სადღაც რომელიღაც სხვა შორის ჩვენ გვახსოვს იგივე მკვლელობასთან დაკავშირებული ზურაბ-ჟვანიას სიკვდილის გარემოებასთან დაკავშირებული სასამართლო თქვენ გახსოვთ, რომ დაიხულა მხოლოდ ერთ ნაწილში, სადაც იქ საუბარი იყო ასევე გარკვეულ შესაძლო ინტიმურ დეტალებზე. პროცესის დახურვა Client processes დახურვა, ანუ რა არის ეს? პოლიტიკური შეფასება მინდა. პოლიტიკური შეფასება არის ის, რომ ჩემი აზრით, ეს უკვე ჩემი სუბიექტური აზრი არის და არა როგორც იურისტის, რომ ხელისუფლება ეძებს კომპრომატებს, მას უძურს, რომ ეს კომპრომატები დეკანოზ გიორგი მამალაძის ჩვენების სახით მიიღოს, რომელშიც იქნება ამ კომპრომატებში დასახელებული სინოდის სასურველი წევრები. ეს გამოძიება, რა თქმა უნდა, არასდროს არ გაგრძელდება და იქნება თაროზე შემოდებული, მაგრამ იქნება ზეწოლის ბერკეტი. სხვა შორის დღეს უკვე დასახელდა პროკურორის მიერ, ესეც ძალიან სხვათა შორის და მინიშნებით, რომ ცალკე წარმოებადაა გამოყოფილი გიორგი მამალაძის ეგრეთ წოდებული თანამზრახველების საქმე და დასახელდა ასევე ძალიან ჰიპოთეტურად, რომ დადგენილი არის იმ პირთაც, ვისგანაც შეეძლო, ვისგანაც შესაძლოა ადვოკატმა თქვა, რომ არ არსებობს ამ ხალხის ჩვენებებიო, ვისგანაც შეიძლება მანციანები შეიძინოს. რა თქმა უნდა, არ არსებობს, იმიტომ რომ იმ საქმეში, იმ მეორე ეგრეთ წოდებულ საქმეში არ არის არც ეჭვმიტანელი, არც ბრალდებული, შესაბამისად არც ადვოკატი და აქედან გამომდინარე, ჩვენ მთლიანად დამოკიდებული ვართ იმ ზღაპრებზე, რასაც პროკურატურა მოგვიყვება. მადლობა, კახა, წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა, რომ იყავით კვლავ ამ თემაზე, ჩვენი სტუმარი. მემშვიდობები, კახა კუკავას, ახლა კი გადავდივართ სხვა თემაზე, რეკლამის შემდეგ 17 მაისს